კვირის ბოლოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ საბჭოს სამუშაო ჯგუფი არჩევნების ელექტრონულად ჩატარების შესახებ ინიციატივას წარუდგეს. ამის შემდეგ კი კანდიდატების რეგისტრაცია და კენჭისყრისთვის მზადება დაიწყება. ამ დროისთვის მონაწილეობის სურვილი გამოთქმული აქვს ნიკა მელიას, გიორგი ჩალაძეს, გიორგი მუმლაძეს. Paralelurat mumladze acțiepsa anonsebs misit kmit kveqanas rusuli rejimi tavziazis da imistvis romis daamartskhon autsilebelia tsvilebebi qvelaze did opozitsiur partiashi. Marta Kuraspediani mushaobs dges am temaze is shemogvertseba pirdapir etershi marta ratipis konsultatsiebia dges dagegmeli partiashi ra ari shentvis tsnobili da asave saintereso ikneba tu ara konkretuli kriteriumebi kandidatat registratsiistvis. Tavari audiențe შეიძლება ითქვას, რომ დღეს გამართება 5 საათზე არის დაგეგმილი ყველაზე მსხვილ ოპოზიციურ პარტიაში პარტიის წარმომადგენლებს შორის შეხვედრა და ამ შეხვედრაზე დასწრების სურვილი გიორგი მუმლაძის ასე ვთქვათ წარმომადგენლობამაც გამოთქვა. Რამდენიმე წუთის წინ მათ ბრიფინგი გამართეს და ღიად თქვეს, რომ საინიციატივო ჯგუფში, რომელსაც გიორგი ბარამიძე ხელმძღვანელობს, აუცილებელია, რომ ერთ-ერთი კანდიდატი ამ შემთხვევაში გიორგი მუმლაძის წარმომადგენლები იყვნენ. Გამომდინარე იქიდან, რომ მათ აქვთ თავიანთი შეხედულებები არჩევნებთან დაკავშირებით, როგორ უნდა ჩატარდეს არჩევნები, თუმცა ერთი ცალსახად თქვეს მათ, რომ ემხრობიან ელექტრონულ არჩევნებს. Თუმცა რა კრიტერიუმები გაიწერება სწორედ ელექტრონული არჩევნების ჩატარებასთან დაკავშირებით, ეს არის მთავარი სამსჯელო ახლა, როგორც ჩანს მხარეების მხრიდან. გუშინ იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი აუდიენცია პარტიაში და იქ გადაწყდა ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არჩევნები ჩატარდება ელექტრონულად, თუმცა ასევე საინტერესო დეტალი იყო ის, რომ მაგალითად გიორგი მუმლაძეც და მეორე კანდიდატი ჩალაძე არ არიან ნაციონალური მოძრაობის პარტიის წარმომადგენლები, ანუ პარტიული ნიშნა მათ არ აქვთ და შესაბამისად არსებული წესდების თანახმად ასე იყო ყოველ შემთხვევაში წინა არჩევნებზე აუცილებელი კრიტერიუმი იყო სწორედ ის, რომ პარტიული წარმომადგენელი, ანუ პარტიაში უნდა ყოფილიყო ეს ადამიანი პარტიული ნიშნით, ანუ წევრი უნდა ყოფილიყო. ამ შემთხვევაში პარტიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ იმისთვის, რომ არ გაჩნდეს განცდა, რომ ბლოკავს პარტიის წარმომადგენლობა ცალკეულ კანდიდატებს, ამ შემთხვევაში ჩალაძესა და მუმლაძეს, ამიტომ იმსჯელებს პოლიტიკური საბჭო და გუშინ საინიციატივო ჯგუფმაც იმსჯელა იმასთან დაკავშირებით, რომ მაგალითად პოლიტიკური საბჭოს სამმა წარმომადგენელმა წარადგინოს ერთი რომელიმე კანდიდატი, იმისთვის, რომ მეტი ლეგიტიმაცია ჰქონდეთ კანდიდატებს. მოკლედ, მნიშვნელოვანია პროცესში პოლიტიკური საბჭოს დატვირთვა და სწორედ მომავალი კვირის, უბრალოდ ამ კვირის ბოლოს გამართება პოლიტიკური საბჭო, სადაც ყველა ამ ძირითად კრიტერიუმთან დაკავშირებით დაზუსტდება ყველა კრიტერიუმი და გაკეთდება საბოლოო განაცხადი. რაც შეეხება გიორგი მუმლაძეს, დღეს მან ღიად თქვა, რომ ნიკა მელია მოქმედმა თავმჯდომარემ უნდა დატოვოს თავმჯდომარის პოსტი, გამომდინარე იქიდან, რომ მას არ ჰქონდეს მეტი ძალაუფლება სწორედ არჩევნებში მონაწილეობის პროცესში, ყველა უნდა იყოს თანაბარი და ვინმეს თუ რომელიმე კანდიდატი წარადგენს პარტიიდან საკუთარ კანდიდატურას და მას ექნება პარტიული თანამდებობა, ექნება პოლიტიკური საბჭოს წევრი, მდივანი, გენერალური მდივანი და ასე შემდეგ, მათაც უნდა დატოვონ თანამდებობა. ნახოთ, რა იყო გიორგი მუმლაძის ბრიფინგის მთავარი შინაარსი. შეიცვალოს ნიკა მელია და არსებული ასე ვთქვათ ხელმძღვანელობა. ჩვენი მიზანია, რომ ეს პარტია, ეს უზარმაზაი რესურსი გახდეს აქტიური, გახდეს ფლაგმანი ქუჩის პროტესტის მთელი საქართველოს მასშტაბით. თუ გვინდა, რომ აი ეს უძრაობა გაგრძელდეს, თუ გვინდა, რომ აი ეს უპერსპექტივობა განახლების არ ქონა პარტიას, ასე ვთქვათ, გაუგრძელდეს, მაშინ ხმას მისცემთ ნიკა მელიას და მის გუნდს. და თუ გვინდა ცვლილებები, ნამდვილი ბრძოლა, ნამდვილი განახლება და არა კოსმეტიკური რემონტი, ასე ვთქვათ, მაშინ ხარს დამიჭერთ მე და ჩემ გუნდს. პარტიული, ასე ვთქვათ, ოფისები და ეს შენობა, სადაც აქარიან მოკალათებული პარლამენტში და კომფორტში ვერასოდეს ვერ დაამარცხებს რუს ოლიგარხს. ვამხელთ ნიკა მელიას და მის გარემოცვას, თუ რატომ ჩამოშალეს პარტია, როგორ არამიზნობრივად დახარჯეს ამდენი რესურსი, როგორ ჩატოვეს პრაქტიკულად მიხეილ სააკაშვილი ციხეში და როგორ კვდება ის პუტინის ტყვეობაში. უნდა შეიქმნას ეს სისტემა, რომელიც იქნება სანდო და არ გააჩენს კითხვებს ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით, როგორც წინა არჩევნების შემთხვევაში იყო. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი საუბრობდა იმასთან დაკავშირებით, რომ ნიკა მელიას მხარე დაუჭირა სპეციალურად ამ არჩევნებისთვის შექმნილმა Facebook აკაუნტებმა, ეგრეთ წოდებულმა ტროლბოტებმა. ჩვენ უნდა შემოფარგლოთ წრე, განსაზღვროთ რაღაც ფარგლები იმისთვის, რომ მაქსიმალურად შევამციროთ გარედან არჩევნების შედეგებზე გავლენის მოხდენის შესაძლებლობა. ეს როგორ წარმოგიდგენია?
ეს შეიძლება იყოს ელექტრონულად, რა თქმა უნდა, პირადობების და ანუ იდენტიფიკაცია უნდა გაიაროს თითეულმა ეგრეთ წოდებულმა დელეგატმა. Formulas informațiit partiis politicului sapcios hemzvaneli Kobanaqopia unda shekhdes dges Mikhail Saakashvili zainteresoa ikneba tu ara saubris ert-erti mtavari tema soret partiashi mimdinare procesebi da dagegmili archevnebi aseve Nika Guaramiastan tsikheshi shedis mis mosanakhuleblat partiis aseve ert-erti lideri Eka Kherkheulidze zainteresoa ukve ra gzavnilebit gamoulen partiis liderebis soret am pirebiskan romlebits chamovtvalet rat shekhebat Partiis წევრებს ღია ამბობენ, რომ მნიშვნელოვანია პროცესი მალე დასრულდეს, იყოს ლეგიტიმური ნაწილს პარტიის წარმომადგენლების, ჩვენ კითხეთ, აქვს თუ არა ლეგიტიმაციის პრობლემა მოქმედ თავმჯდომარეს ნიკა მელიას, სხვათა შორის მათაც, ვინც მიხელ სააკაშვილთან არიან დაკავშირებული ამ პირებს. Ცალსახა პასუხი კითხვაზე არ აქვთ, თუმცა მიანიშნებენ, რომ ლეგიტიმაცია ერთხელ პრეზიდენტმა მიხელ სააკაშვილმაც კი გაიმყარა და შესაბამისად სა ამის პრობლემა შეიქმნა და ამ შემთხვევაში ისინი პრობლემას ამ მიმართულებით თუ პარტიის თავმჯდომარეს მეტი ლეგიტიმაცია ექნება ან სხვა იქნება არჩეული მაღალი ლეგიტიმაციით ისინი პროცესში ვერ ხედავენ. მნიშვნელოვანი აქცენტია ასევე პარტიის წარმომადგენლების მხრიდან ის, რომ ეგრეთ წოდებული ბანაკები, რომლებიც ახლა არსებობს პარტიაში, არჩევნების შემდეგ დასრულდეს და პარტია მიმუშაოს ერთიან გეგმაზე იმისთვის, რომ დაიხსნან პოლიტიკური პატიმრები ტყვეობიდან. Მოგეხსენებათ, ნაციონალურ მოძრაობას აქ რაღაცნაირი თამასა აქ უფრო მაღალი აწეული სხვა პარტიებთან შედარებით და მთელი ოპოზიციური სპექტრი, ასე ვთქვათ, პრიზმაში უყურებს ამ პარტიას. საბოლოო ჯამში ჩვენ საზოგადოებაში ვხედავთ, ესე ვილად რომ ვთქვათ, ნაკლებ აქტივობას ოპოზიციური მხარის და შესაბამისად მე ვთვლი, რომ ეს არის მიზეზი, რამაც გამოიწვია ამ წლებების აუცილებლობა. ჩვენ გვაქვს პარტიის წესდებით გათვალისწინებული ის, რომ პარტიის წევრებს შეუძლიათ არჩევნებში მონაწილეობა. მე როგორც ვიცი, სამუშაო ჯგუფი მჭელობს იმაზე, რომ სამი პოლიტსაბჭოს წევრის რეკომენდაცია არის აუცილებელი ნებისმიერი კანდიდატისთვის, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერ ადამიანს, რომელიც გამოხატავს და რა თქმა უნდა ეს ვერ იქნება რომელიღაცა სხვა პარტიიდან და ეს ვერ იქნება რაღაც აბსოლუტურად გაურკვეველი ჯგუფისგან. ნებისმიერ ადამიანს უნდა ქონდეს შესაძლებლობა, რომ დააყენოს და რა თქმა უნდა გულისხმობ ნაციონალური მოძრაობის წევრს და მხარდაჭერს შესაძლებლობა იმის, რომ დააყენოს თავისი კანდიდატობა და გამოსცადოს თავისი თავი. ჩვენი პარტიის წესდება ითვალისწინებს კი ამას, ითვალისწინებს ამას, რომ პარტიის წევრი რა თქმა უნდა უნდა იყოს ის ადამიანი, ვისაც აქვს პრეტენზია, რომ გახდეს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ამ კონკრეტულ კანდიდატთან დაკავშირებით, ამ კონკრეტულ ორ კანდიდატსაც აქვს შესაძლებლობა, რომ აწიც გახდეს ნაციონალური მოძრაობის წევრი. Რაც შეეხება პარტიის მოქმედ თავმჯდომარეს, ნიკა მელია იმყოფება ბრიუსელში, სადაც პარტიის ინფორმაციით მართავს შეხვედრებს პოლიტიკოსებთან და საუბრის მთავარი თემა არის მიხელ სააკაშვილის გადაყვანა სამკურნალოდ. ასევე მასთან ერთად იმყოფება საპარლამენტო ფრაქციის ხელმძღვანელი ხატია დეკანონძე.